ქართველებს ერთი უდიდესი უპირატესობა გაგვაჩნია მსოფლიოს ნებისმიერ სხვა ერთთან შედარებით. ეს არის ის, რომ ჩვენ შეგვიძლია ორიგინალურ ენაზე, მშობლიურ ენაზე წავიკითხოთ არა, ვიკითხოთ, იმიტომ რომ ბევრჯერ უნდა წავიკითხოთ ვეფხისტყაოსანი. რომელმა ერის წარმომადგენელმაც რაც არ უნდა მაგრად და კარგად ისწავლოს ქართული, ის ვერასოდეს ვერ იზამს იმას, რასაც იზამს ქართველი, რომ ესე ზუსტად, რომ ესე მთელი ძარღვებით შეიმეცნოს ვეფხისტყაოსანი, რომელსაც დაბადების ენაზე კითხულობს. საქართველოში დაბადებაც კი არ არის ამისთვის საკმარისი. ღმერთო მაპატიეთ ყველამ, ვისაც ცოტა გეწყინებათ, მაგრამ ამისთვის ქართველად დაბადებაა საჭირო. მთელ მსოფლიოში ერთადერთ ერს შეგვიძლია ეს, იმიტომ რომ ერთადერთია ეს, მეტი არ არსებობს. ამაზე რა შექსპირი, არაფერი არ არის ამაზე მაგარი. და ქართველებს თუ რამეთი შეგვიძლია ვთქვათ, რომ ვართ ბედნიერი, ეს არის ის, რომ შეგვიძლია აი ამის წაკითხვა მშობლიურ ქართულ ენაზე. ეს არის ყველაზე დიდი ბედნიერება. ახლა რაც შეეხება აი ამ აჟიოტაჟს. ჯერ ერთი მოდი პირდაპირ აქედან დავიწყებ, რომ ნებისმიერ სფეროში, როგორც ქვედა, ასევე ზედა ასაკობრივ ცენზს დავაწესებდი და აი ამის შემდეგ ადამიანს არ უნდა შეეძლოს არაფრის ხელმძღვანელობა. კი, მეც დაუბერდები, ვიცი, ზოგიერთმა რო არ წამოიძახოთ ეხლა, ვიცი რომ მეც დაუბერდები, მაგრამ მეც ეს უნდა შემეხოს და ასეა. ამის მაგალითები უამრავია. სხვათა შორის საპატრიარქოს აქვს ეს კარგი წესი, რომ 70 წელზევით პატრიარქის არჩევა არ შეიძლება, თუმცა ის მაინც რელიგიურია და ცხოვრების ბოლომდე ირჩევენ იმ პატრიარქს. საერო შემთხვევაში ეს უნდა იყოს 70 წლამდე ცენზი, რომლის შემდეგაც არც არჩევითი, არც დანიშვნითი ხელმძღვანელი თანამდებობა არ უნდა შეიძლებოდეს. არჩევის შემთხვევაში 4 წელი ისედაც უნდა იყოს განსაზღვრული, დანიშვნის შემთხვევაში ასევე 4 წლით უნდა ინიშნებოდეს და მორჩა. არ შეიძლება ამის მერე. აქ რაღაც ძალიან ბევრი ფიზიოლოგიურ რაღაც ფაქტორებია. აქედან გამომდინარე აღარ გავაგრძელებ მეც სიტყვას, თუნდაც ტრამპის მაგალითი ავიღოთ. ეს რო უკვე გავიდა მომსახურების ზონიდან, ეს არის ასაკის ბრალი. ეხლა ვიღაცამ ანტიტრამპისტობა რო არ დამწამოს, იგივეს ვიტყვი ბაიდენზე. ვიღაცამ საბჭოთა ნოსტალგია რო არ დამწამოს, იგივეს ვიტყვი ბრეჟნევზე და კონსტანტინ უსტინიძე ჩერნენკოზე და მაგანაც დაღუპა დიდწილად საბჭოთა კავშირი. ასე რომ აი დავაწესოთ უნდა მე მგონი ზედა ასაკობრივი ცენზი. ეხლა თავად სპექტაკლს რაც შეეხება. ამ სპექტაკლს გარდა იმისა, რომ ხა გადაჭარბებული ეროტიზმი აქვს, მე მგონი კიდე სხვა პრობლემებიც. თუნდაც სცენა ვნახე ინტერნეტში, როსტევანი რო გვირგვინს ადგამს თავზე თინათინს. და ამ გვირგვინის დადგმის შემდეგ თინათინი რო კივის, არა, ისტერიულ პათეტიურად, ნუ არა ვიცი ეს რა არის და რატო არის საჭირო და რა მიზანსცენაა. ეს რაღაცა კავკასიური ცარცისწრის ელემენტების შემოტანა ვეფხისტყაოსანში არ მესმის. ვნახე მეორე სცენა, სადაც ესე იგი იმას რა ქვია, საჭურჭლე გაეციო თინათინი თავის ქვეშევრდომს ეუნება და აი როგორი სახით იცი? გაეც საჭურჭლე. საჭურის ის მერე საჭურჭლე გავცე, გაეც საჭურჭლე. რაღაცა მეგონა რომ იმას უყურებდი რაღაც აი უჟასების ჟანრის ფილმს რა. დეტექტივ ბასკერვილების ძაღლი. აი რაღაც ესეთი რაღაც მეგონა საჭურჭლე გაეცი ეს რაღაც ესეთი დაბრადუშნი რუსულად მაპატიეთ ბრძანებაა, რომ აი გაეცი საჭურჭლე რაღაცა გაღიმებ. არ ვიცი, ნუ აი ეს რა საჭიროა ესეთი რაღაცეები. რაც შეეხება თვითონ ეროტიზმს, ნუ ეხლა იქ დიდი სასცენო ხელოვნების მცოდნენი, ხო, გვარი გეჭკუა და რაღაცა, მაგრამ ნუ რაც არ უნდა განძრცვილი ეწეროს ვეფხისტყაოსანში, ხო? არ მგონია, რომ თინათინი, როდესაც მან ავთანდილი დაიბარა, ტინტო ბრასის იაფფასიანი ეროტიკის პერსონაჟის დონეზე ყოფილიყო განძრცვილი. განძრცვილიც არის და განძრცვილიც გააჩნია, ხო? ეს განძრცვილი აღარ არის, რაც იმ სცენაზე ხდებოდა, ეს არის პორნოგრაფიას უკლია ხუთი წუთი. ასე რომ მოდით, არ გვინდა ამითი ამის გაპრავებაც რა, ეს ტინტო ბრასის იაფ-ფასიან ეროტიკამდე არ უნდა დაეცეს ვეფხისტყაოსნის სასცენო წარმოდგენა. ჩემი აზრით, ყოველ შემთხვევაში მე სურვილი არ გამიჩნდა, რომ ეს სპექტაკლი ვნახო და ნუ მაპატიოს, მომიტევოს სახელოვნებო ელიტამ, მე როგორც უბრალო ობივატელი, რომელიც ვერ ვერკვევი საერთოდ ხელოვნებაში, ესეთი ობივატელი გელაპარაკებით. ასევე აქ მინდა ვილაპარაკო ერთგვარ რადიკალიზმზე. როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ აი ეს რაღაც ეროტიკა და ეს რა გადაჭარბებული პორნოგრაფია არ მოგვეწონა და ესენი ბნელები, ესენი რა ესმით მაგათ ხელოვნებას, ხა ესე ზოგიერთები აქ ელოდნენ, რომ რობიკო სცენაზე ზუსტად გადმოიტანდა იმ ვეფხისტყაოსნის სცენებს, ეს არის თავისებური ხედვა თუ რაღაც. ანუ რა, ესე იგი, ან პორნოგრაფია უნდა მომეწონოს, ან ვარ დებილი და ველოდები, რომ სცენაზე მდინარეს ჩამოატარებს რობიკო და იქ დაჯდება მტირალი ტარიელი და მერე ავთანდილი და როსტევანი შემოჭენდებიან ცხენით. სხვა რამე ვარიანტი არა გვაქვს, ეს რაღაცა ხედვა თუ რაღაცა ხო შეიძლება სხვანაირად წარმოადგინოს ხელოვანმა და არა პორნოგრაფიით. ანუ რატო რა სხვა არჩევანი არა გვაქვს, ან აი ამ იმას უნდა ველოდოთ, ესე დებილებივით ველოდოთ, რომ პირდაპირი გადმოკატავება იქნება, ასე ვთქვათ, ვეფხისტყაოსნის სცენების, ან პორნოგრაფიას ტასში უნდა დაუკრათ. ეს რო რას მაგონებს, იცი, აი ქალებზე როა ხოლმე ლაპარაკი და ვთქვათ, რო ამბობ, რა არა კაცო, ქალი კუხნაში რატო უნდა იყოს მაინდა-მაინც და აბა უნდა იბოზოს? ან მეორე შემთხვევას რო ამბობ, რომ აი ქალი არ უნდა ბოზობდეს, აბა კუხნაში უნდა ეგდოს? ბიჭო, არ ვიცი, არც კუხნაში უნდა ეგდოს და არც არ უნდა იბოზოს, რაღაცა სხვა ვარიანტი ხო შეიძლება არსებობდეს. რა ვიცი, ჩემი აზრით არსებობს სხვა ვარიანტები ამ შემთხვევაშიც, რომ არც პორნოგრაფია იყოს სცენაზე წარმოდგენილი და არც ის, რა ქვია, მოჩუხჩუხე მდინარეები და ქაჯები მთელი რაოდენობით. ასე რომ დავანებოთ ამ სისულელეებს თავი, ასევე დავანებოთ თავი აი ამ ორმაგ სტანდარტებს დათა თავაძის, აკაცუკარეძის ორის, ეგრეთ წოდებული, არ მიყვარს ეს სიტყვა, მაგრამ როგორც ეძახიან, დადგმული რაღაცა პორნოგრაფიით რო აღფრთოვანდა ეს ლიბერალური ელიტა სამეფო უბნის თეატრში იყო, მე მგონი და ეხლა რობიკოს პორნოგრაფიას არიქა ეროვნულ ტრაგედიად აღიკვავენ. და ასევე დათა თავაძის იმ პორნოგრაფიის სცენების გავრცელების დროს სოციალურ ქსელებში რო ტიპები იძახოდნენ, ანუ მეორე რადიკალური მხარე, რომ აი ევროპამ დაავალა ამათ ქართული თეატრის სასცენო ხელოვნების შერყნა და გარყნა და ეხლა რობიკოს პორნოგრაფიას რო ტაშს უკრავენ. ასე რომ მოდი ამ რადიკალიზმსაც, ამ რაღაც ორმაგ სტანდარტებსაც იქნებ დავანებოთ თავი და რაც შეეხება თვითონ ვეფხისტყაოსანს, ეს აუცილებლად უნდა ვთქვა, მე თავი და დასაწყისში ვთქვი, რომ ეს ჩემს არის რაღაცა, ეს ჩემს პოემაც არ არის. ეს ჩემს არის ის რაღაცა, რაც უნდა იკითხო. იკითხო და იკითხო. ვერც ერთი მსახიობი მამაკაცი ჩემთვის ვერ იქნება ავთანდილის პროტოტიპი, ვერანაირად ვერ გახდება. ვერანაირ ვერც ერთი მსახიობი ქალი ვერ გახდება ჩემთვის თინათინი. და არ მინდა ვეფხისტყაოსანი ან სცენაზე ვნახო, ან ეკრანიზაცია ვნახო, ან რაღაცა მსგავსი ვნახო. ეს არის როგორ რაღაცა, აი კითხულობ, იწყებ, წაიკითხე ვეფხისტყაოსანი. შოკი გაქვს. ერთი ორი წელი გრძელდება ეს შოკი. აი შოკი გაქვს, ესეთი რაღაცა არ არსებობს, შოკში ხარ. ორი წლის მერე რო გამოდიხარ ამ შოკიდან, მერე ფიქრობ, რომ ბიჭო, ვა, იქნებ კარგი, რა მაგარი იქნებოდა ეს სპექტაკლად. ვა, რა მაგარი, რო ფიქრობ, მთელი ორი წელი ხო? და აი ბოლოს ამას ფიქრობ, რომ რა მაგარი იქნებოდა ეს კინოდ, რომ მენახა, ან სპექტაკლად. მერე იღებ ამ ორი-სამი წლის მერე ისევ იწყებ კითხვას, რომ აი როგორ დავდგამდი მე სპექტაკლად, ეს გაინტერესებს, როგორ გადავიღებდი ფილმად და კითხულობ, იწყებ კითხვას. კითხულობ და ხვდები, რომ არანაირი სპექტაკლი, არანაირი კინო, არანაირი და ისევ შოკი გაქვს. ისევ ორწლიანი, სამწლიანი შოკი გაქვს. შოკში ხარ, რა სპექტაკლი, რის კინო, იქა ხარ. იქ ცხოვრობ. და ფიქრობ, რომ ორი-სამი წლის მერე ისევ ცოტა რო გაივლის ეს შოკი და ვა, რა მაგარი სპექტაკლი იქნებოდა, ან რა მაგარი კინო იქნებოდა. და იწყებ ისევ კითხვას, რომ აი ეს დადგა კინო, გადაიღო, შენს ფანტაზიებში მაინც სპექტაკლი დადგა, რომ რაღაცა სპექტაკლი და კითხულობ და ისევ ხვდები, რომ რა სპექტაკლი, რის კინო, ისევ იქა ხარ, ისევ იქ გადადიხარ საცხოვრებლად. და იაზრებ იმას, რომ არანაირი კინო, არანაირი სპექტაკლი და დავანებოთ ამ ნაწარმოებს თავი რა. ჩვენ ვართ ქართველები და ჩვენ გვაქვს მსოფლიოში უდიდესი უპირატესობა ყველა ერთთან შედარებით, რომ ვეფხვის ტყაოსანი ვიკითხოთ, გადავშალოთ და ვიკითხოთ. მე ვარ ქართველი და მე ეხლა გამოვიყენებ ამ უპირატესობას. მადლობთ.